ახალი 15 საათზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში ქართული ოცნების წევრს გიორგი ნატროშვილს გურჯაანის რაიონულმა სასამართლომ 30-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა. პროცესი ადვოკატებისა და ოჯახის წევრების გარეშე ჩატარდა, რადგან მათთვის პროცესის დრო უცნობი იყო. დაკავებულის მეუღლის განცხადებით, გიორგი ნატროშვილს ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის საფრთხეშია შეგახსენებთ. პოლიციამ ქართული ოცნების წევრი გიორგი ნატროშვილი 22 ივლისს ხულიგნობის ბრალდებით დააკავა. საათი რა თქმა უნდა არ იყო ცნობილი ჩვენთვის. დილის 11 საათს დამეკავშირდით და მითხრეს, რომ 12:15 წუთზე გამართებოდა სასამართლოს სხდომა. მე რა თქმა უნდა მაგ დროისთვის ჩამოვედი, მაგრამ უკვე დამთავრებული არის, რომ მითხრეს სასამართლო პროცესიო. ადვოკატისთვისაც არ იყო ცნობილი სასამართლო რომელ საათზე ტარდებოდა. ესენი მე როგორც ვიცი, ვალდებულები იყვნენ ადვოკატს დალოდებოდნენ 3 საათის განმავლობაში, მაგრამ არავინ არ დალოდებია საერთოდ.